კულინარიული დიპლომატიის სტუმრები დღეს გახლავთ ჩეხეთის რესპუბლიკის ელჩი, მისი აღმატებულება მისტერ პიტერ მიკისკა და ჩეხური რესტორანი სტარომეცკას შეფმზარეული მისტერ კუბიჩეკი. მე вам хотим. დღეს ჩვენ სრულად გვაქვს მოგიმზადოთ ჩეხური საახალწლო კერძები. Типичное чешское развлечение. შობა ჩეხეთში ოჯახური დღესასწაულია. ყველა სახლში ამ დღეებში ტელევიზორში სულ ზღაპრები გადის და ყველა ერთად ვუყურებთ. ერთ-ერთი ჩეხური ზღაპარი სამი კაკალი კონკიასათვის საქართველოსაც არის ცნობილი. გადაცემა კულინარიულ დიპლომატიას სურვილი აქვს გადმოგცეთ საჩუქარი. 25 years doing polling with Edison research. A lot of it უკვე 25 წელია ედისონის ერთში ვარ და ჩვენი ერთ-ერთი საქმიანობა პოლიტიკური საარჩევნო კლევაა. საქართველოშიც ამიტომ ვარ ჩამოსული. წინა საარჩევნო კლევას ვაწარმოებთ. რა შთაბეჭდილება დაგრჩათ თქვენ, როდესაც შეხვდით ამერიკის პრეზიდენტებს, მაგალითად ბილ კლინტონს, ჯორჯ ბუშს? რამდენად ესე იგი დაიცავდნენ საქართველოს ინტერესებს და განსაკუთრებით რამდენად გავლებდნენ წითელ ხაზებს? მოგესალმებით, დღეს განსაკუთრებული დღე გვაქვს ჩვენს გადაცემაში. მოგწანდა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოადგილე ბატონი ნიკოლას ბერლინერი. What means to be? ეს ნიშნავს იყო ამერიკელი დიპლომატი. დიპლომატი პირველ რიგში თავის ქვეყანას წარმოადგენს. ეს ქვეყანა შენში აღვიძებს სურვილს, რომ იყო ძლიერი და გამარჯვებული. ამერიკა მე ასაც ვხდის, მამოქმედებს. ძალიან სასიამოვნო ამის მოსმენა. ჩემთვის დიდი პატივია თქვენთან ყოფნა. მიყვარს ქართული კერძები, ესპანურის და დიდი სიამოვნებაა თქვენთან სტუმრობა. რა სასწაულია. მე ვფიქრობ, რომ თქვენ დიდი პოტენციალი გაქვთ იყოთ კარგი მზარდმელი. ჯერა რომ ისედაც ხართ, მაგრამ ცოტა მორცხობთ. ერთი რამე აკლია ამ კერც მხოლოდ: ხმელთაშუა ზღვის ხედი და ტერასა. That could make it just perfect. მთელი ეს დახმარება არის ევროპელი ხალხის. 52 მილიონი ევრო ჩაიდო. ეხლა აი ეს ადამიანი გახავთ დონორი ამისი. ამ ადამიანმა მოიზიდა ყოველთვის მინდოდა, რომ სოფლიოს ადამიანის დღე ესე იყო. ეს იქნება დღესასწაული, სადაც არ იქნება სხვაობა რასებს, ენებს შორის. ეს სოფლიოს გააერთიანებს და ყველა იზეიმებს იმას, რომ ადამიანია. ყველა ღმერთის შვილია და მშვიდობის გაღვივებას შეუწყობს ხელს. ეს ძალიან საინტერესოა. ეს არაჩვეულებრივი იდეა. ჩვენ ამ რჩევას აუცილებლად გავითვალისწინებთ. თბილისში ჩვენი ჩამოსვლის მიზანია, რომ მონაწილეობა მივიღოთ სატრენინგო პროგრამაში, რომელიც საქართველოს მაჰათმა განდის ფონდმა მოაწყო. I can see here it's a little United Nations created by most important people in the world. Women. Thank you.